ბიუჯეტის მნიშვნელოვანი ნაწილი დახარჯულია. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ თბილისის რაიონებს, ათივე რაიონს, მთელ რიგ მუხლებში აქვს საკმაოდ მძიმე სიტუაცია და მძიმე ვითარება. რეალურად 40 მილიონი იყო ბიუჯეტში გათვალისწინებული მარშინ, როდესაც აღნიშნული 40 მილიონის წყარო ფაქტობრივად მითითებული არ გახდა. ეს არის საწარმოს კონების გადასახადი და ეს ის თანხა, რომელიც თანხის წარმომავლობაზე არ იყო ნებართვა არც ფინანსთა სამინისტროდან და ეს თანხა ფაქტობრივად ამ ბიუჯეტში მოხდა მხოლოდ და მხოლოდ ზეპირი შეთანხმების შედეგად. რაც ეხება ამ 40 მილიონს, ეს არის თბილისის ბიუჯეტის კუთვნილი ფული. იგი გადაიხადა ამ საწარმოებმა, დავალდებული არის ცენტრალური ხელისუფლება, რათა გამორიცხონ ეს თანხა. ამ თანხას ისინი არაძლევდნენ თითქოს და გიგიუბულავას მერიას, ასევე ჩემ დროს არაძლევდნენ. მოელაპარაკოს კეთილი იქნება თბილისის მთავრობა თავისივე ცენტრალურ ხელისუფლებას და თბილისელებს კუთვნილი ფული უნდა წამოიღოს თბილისელების ბიუჯეტში.